ყოველ დღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში. ბიუჯეტის კორექტირება გარდაუვალია მთავრობის მეთაური ფინანსთა მინის მთავარი საფინანსო დოკუმენტის კორექტირებული ვარიანტის წასადგენად ერთკვირიან ვადას აძლევს. როგორ აპირებს მთავრობა ახალ რეალობას მოერგოს და რატომ ვერ ხარჯავენ უწყებები ფულს? პარალელურად ეროვნული ბანკისთვის საპარლამენტო უმრავლესობა ზედამხედველობის ფუნქციის ჩამორთმევას აპირებს. განხილვის პროცესში ბანკირები ცერთვებიან. კვირის მთავარი ეკონომიკური თემით პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსის სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტისთვის ზედამხედველობის ფუნქციის ჩამორთმევის ინიციატივის ავტორები დღეს ბანკირებთან განიხილავენ. პარლამენტში შეხვედრა დღის მეორე ნახევარშია დაგეგმილი. საბანკო სფეროს წარმომადგენლები პროცესში ჩართვას ითხოვენ, რა შედეგით შეიძლება დასრულდეს დღევანდელი შეხვედრა და რატომ დადგა დღის წესრიგში კარგად დავიწყებული რეფორმის განხილვა. ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელსაც განვიხილავთ სტუმართან. ჩვენი გადაცემის სტუმარია ეკონომისტი ზვიად ხორგუაშვილი, ასევე გადაცემის სოლობისას პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ეკონომიკის ექსპერტი ლევან კალანდაძე. თქვენი გადაცემის მეორე ნაწილში შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-99, 2-92-11-98 და დასვათ კითხვაში პირდაპირ ეთერში. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ბატონო ზვიად, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თავდაპირველად დავიწყოთ დღევანდელი აქტუალური თემით. სულ ცოტა ხნის წინ პრემიერმა დავალება მისცა ფინანსთა მინისტრ ნოდარ ხადურს, რომ ერთ კვირაში წარმოადგინოს დოკუმენტი, საბოლოო დოკუმენტი კორექტირებულ ბიუჯეტთან დაკავშირებით. ანუ ამ პერიოდის განმავლობაში საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ მთავრობა აპირებდა ბიუჯეტის კორექტირებას, მაგრამ არა ეხლა, ისალოდებოდა მეორე კვარტლის შედეგებს. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, რა გახდა ამის მიზეზი, რომ ასე დააჩქარა პრემიერმა აღნიშნული ბიუჯეტის კორექტირება და არის თუ რა აუცილებელი, რაც თავარია? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს სვენელს, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს დასმულ კითხვას, ძალიან მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ ჩვენ შემთხვევაში ბიუჯეტში შემოსულების თვალსაზრისით გვაქვს უფრო მეტ მაღალი მაჩვენებელი, ვიდრე ხარჯების მხრივ. ანუ პრობლემა არის ის, რომ ვერ ხდება ამ ხარჯების ათვისება. ეს არ არის დღევანდელი პრობლემა, ეს არის რაც ეს ხელისუფლება მოვიდა, მას შემდეგ შეიძლება ითქვას. კი, ეს დიდი ხნის პრობლემაა, თუმცა ერთ-ერთი, ანუ ეხა ბოლოს გამონაკლისი იყო აპრილი, როდესაც დეფიციტური ხარჯვა იყო, რამაც ასევე გავლენა იქონია ლარის კურსის გაუფასურებას დოლართან მიმართებაში. ანუ ჩვენ შემთხვევაში რაც გამოსავალი რა უნდა იყოს, ანუ 5%-იან ეკონომიკურ დაზე განსაზღვრა, ეს არ ვიცი რამდენად მოხერხდება, ჩემი ეს ჯერჯერობით მოხერხდება. არა, 2%-ზე არის საუბარი. 2%-ზეა საუბარი და უნდა გვესმოდეს ისიც, რომ თუ გავითვალისწინებთ ინფლაციის ტემპს, რომელმაც უკვე 3%-ზე მეც მიაღწია და წლის ბოლომდე კიდევ გაიზრდება, ნომინალური თვალსაზრისით ბიუჯეტის შემოსულობები შესრულდება და ალბათ გადაჭარბებით შესრულდება. ამას უწყობს ხელს ძალიან ინფლაცია და ასევე გარკვეულწილად ლარის კურსის გაუფასურებაც. აქ პრობლემა არის იმასთან, რომ კარგად ვერ ხდება ხარჯვა, ანუ კომპეტენციის პრობლემა შეიძლება იყოს. დაგვიანებული ხო არ არის ბიუჯეტის კორექტირება, იმიტომ რომ ამაზე, როდესაც სავალუტო ფონდის მისია ეხლანდელ მისიაზე არ გეუბნებით, როცა იმყოფებოდა თვალსაზრისით ორი თვის წინ, მაშინ დაუტოვა გარკვეული რეკომენდაციები მთავრობას და მათ შორის იყო საუბარი ხარჯების შემცირებაზე, თუმცა მთავრობამ განაცხადა, რომ ელოდება მეორე კვარტლის შედეგებს. ანუ დროში ხო არ წავაგეთ ჩვენ ამ შემთხვევაში, რომ ის მდგომარეობა, რაც დღეს არსებობს სავალუტო ბაზარზე, არ ყოფილიყო? აქ ცოტა ეს სხვანაირ სიტუაცია, ანუ სავალუტო ფონდმა, როდესაც გვირჩია, რომ 5%-იანი დისმაგი 2%-იანი დაზე მოგვერგო, ანუ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ბიუჯეტი არის ნომინალურ დაზე მორგებული. ანუ ნომინალური 5% კი იქნება ნომინალური, ალბათ მეტიც იქნება ნომინალური საერთო ჯამში, ანუ რეალური გასაგებია 2%-ია, მაგრამ ინფლაციის გამო ნომინალური ავა უფრო მეტზე, შესაბამისად ამის დაყვანა ალბათ აღარც არის საჭირო 2%-ამდე. შესაბამისად აქ უფრო მნიშვნელოვანია ხარჯების ნაწილს მიექცეს ყურადღება და არა შემოსულობები. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ბიუჯეტის კორექტირება არის გარდაუვალი. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს და უნდა მოხდეს ხარჯები, რა ხარჯების შემცირება უნდა მოხდეს. აი მაგალითად თინეხი და შემოგანაცხადა, რომ ის სამინისტროს ხარჯები არ მცირდება.
ასევე მინისტრ ეს არის რთული პროცესი თქვა ფინანსთან მინისტრმა, იმიტომ რომ ყველა სამინისტრო სუჭირს მის უწყების პირველ პირს, რომ შეამცირდეს ბიუჯეტი. მოკლედ ხარჯების შემცირების რამოდენიმე მეთოდი არსებობს. Ну, პირველი და ყველაზე მარტივი მეთოდი, ანუ ამის პრაქტიკაც არის საქართველოს არის, რომ რაც ყველა უწყებას მაგალითად რაც მოაკლეს 10% და აი მსგავსი სიტუაცია გვაქვს, ანუ წარმოიდგინეთ დიდ ბრიტანეთში, ახლა როდესაც გამოიმარჯვა ეს ისო კონსერვატორებმა, ანუ კამერონის მთავრობამ, ანუ არის ესეთი ინიციატივა, რომ ყველა სამთავრობო სტრუქტურამ უნდა მოაკლოს გარკვეული პროცენტი ხარჯებს. შესაძლოა ეს გასაგებია რაღაც მინისტრების გადმოსახედიდან, ეს შეიძლება ცოტა რთული იყოს. და ამ შემთხვევაში ქალბატონ ხიდაშელს რაც შეეხება, მეც ვფიქრობ, რომ თავდაცვის მინისტრო უკანასკნელი უნდა იყოს, რაც ხარჯები უნდა მოაკლდეს. მთავარი მოსაკლები რაც შეიძლება იყოს ამ ხარჯების მხრივ, ეს უნდა იყოს ალბათ სახელმწიფო შესყიდვები, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ზვირი ფუფუნების ადმინისტრაციულ ხარჯებს უნდა შეეხოს, ეს ძირითადად დავშვა და კაპიტალურ ხარჯებს. ადმინისტრაციულ ხარჯებს, ან ჩემს ყველაფერს უნდა შეეხოს გარდა თავდაცვა სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ არის გადახარჯვა ძალიან სერიოზული. ითქვა, რომ ხელფასებს არ შეეხება, ანუ არ შემცირდება ხელფასები, მაშინ რა გადარჩა? ანუ ლოგიკური კითხვა ისვის, რომ აი რა უნდა შემცირდეს ბიუჯეტში? ბიუროკრატიის შემცირება არ ნიშნავს მხოლოდ რაც ხელფასების შემცირებას, აქ სავსებს შეიძლებაელი გარკვეულ სამინისტროების შეერთება ერთმანეთთან, ანუ საერთოდ გაუქმდა მაგალითად ფინანსთა სამინისტრო, რომელიც 150 მილიონის ფარგლებში აქვს ბიუჯეტი და ეკონომიკის სამინისტროს დაახლოებით ასევე. გაუგებარი აი ეს ორი ამხელა დიდი სამინისტრო. ხო, მაგრამ ეს ძალიან გზავლადიანი პროცესია და არ მგონია ხა ეს 10 ივნისამდე ეს მოასწროს. აი, 10 ივნისამდე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ვერ მოასწროს. კარგი, თქვენთან ოდნა მოგვიანებით გავაგრძელებ საუბარს. სატელეფონო ხაზია ეხა ეკონომიკის ექსპერტი ლევან კალანდაძე. ბატონო ლევან, გამარჯობათ. მოგესალმებით, მიესალმებით სტუმარს, მენელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ლევან, თქვენ უკვე გამოეხმა უკვე სოციალურ ქსელში მთავრობის თემაზე დღეს გაკეთებულ განცხადებას, მაგრამ მე მინდა კითხო, თქვენ მთავარ აქცენტს აკეთებს იმაზე, რატომ ვერ ხარჯავს სამინისტროები თანხას? რა პრობლემაა? ამ პრობლემის წინაშე ხელისუფლება დგას არა დღეს, არამედ ეს იყო გუშინ წინ. ანუ რატომ ვერ ხდება თანხების ათვისება და არის თუ არა ბიუჯეტის კორექტირება დაგვიანებული? ეს პრობლემა თქვენ სწორედ აღნიშნეთ, უკვე ძალიან დიდი ხანია არის პრაქტიკულად, ჩვენ 2013-ში გქონდა ზომსგავსი პრობლემები, 2014-ში გარკვეული სისტემური ხასიათი მიიღო, პრემიერმა არაერთხელ აღნიშნა, რომ თითქოს თვითონ სახელმწიფო უწყებების კოორდინირებული მუშაობის, შეთანხმებული მუშაობის კუთხით არსებობს პრობლემები, გადაწყვეტილების დროულად მიღების, ტენდერების დროულად ჩატარების, სატენდერო სისტემების სრულყოფის თვალსაზრისით არის გარკვეული პრობლემები. შესაბამისად, როცა ბიუჯეტის კორექტირებაზე მიდის საუბარი, მე უსმენდი თქვენს სტუმარს და აქ ბუნებრივია ორი მთავარი საკითხია გასათვალისწინებელი, ეგრეთ წოდებული მოკლევადიანი გეგმები და გრძელვადიანი. გრძელვადიანზე აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ბიუჯეტისადმი მიდგომა კონცეპტუალურად უნდა შეიცვალოს, ანუ ბიუჯეტის ხარჯების ოპტიმიზაცია არ ნიშნავს მარტო კაპიტალური დანახარჯების ან საპრემიუმ უხლების შემცირებას. აქ ლაპარაკი უნდა იყოს ახალი მიდგომების ჩამოყალიბებაზე, რომელიც მთლიანად კონცეპტუალურად ფუნდამენტალურად შეცვლის სახელმწიფო მოწყობის მოდელს და ამ მოდელის შესაბამისად ხარჯვითი ოპტიმიზაცია სხვანაირი გახდება. მათ შორის შესაძლებელია ფიქრი უწყებრივი გაერთიანებების, სახელმწიფო პროგრამების ოპტიმიზაციის. მე არ მოვერიდები და პირდაპირ ვიტყვი და ვამბობ კიდევაც, ყოველთვის ვამბობდი, რომ მათ შორის სოციალურ კომპონენტში, ჯანდაცვის კომპონენტში. ხო, მაგრამ როცა სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი გვაქვს, ბატონო ლევან, კუთხითაც შესაძლებელია გარკვეულწილებება. მოკლევადიანი ცვლილებები უკავშირდება უშუალოდ კაპიტალურ დანახარჯების შემცირებას, საპრემიო ხარჯების შემცირებას, ყვადაღებული ბენზინების თემის შემცირებას. ესეთ ძალიან ძნელია საუბარი ეხა ჩვენ უნდა შევეხოთ თუ არა კაპიტალურ ხარჯებს ინფრასტრუქტურის პროექტებთან მიმართებაში. პრინციპულად მე წინააღმდეგი ვარ, რომ ამას შევეხოთ, მაგრამ საჭიროება როგორ დადგება, როცა მოხდება გადაანგარიშება, ამაზე დეტალურად უკვე მე უნდა ვისაუბრო და გადაწყვეტილებებით ამ საჭიროების ანუ საბანი სადამდე წვდება იმ იქამდე დაფარების პრინციპზე უნდა ვისაუბროთ. კორექტირება არის თუ არა დაგვიანებული? ამას გეკითხებით, იმიტომ რომ სავალუტო ფონდი აი ხა ამისიას არ გულისხმობ, წინა ამისია როდესაც იმყოფებოდა, მაშინ დატოვა და უშუალოდ გარკვეული რეკომენდაცია, რომ ან უნდა გაზრდილიყო გადასახადები, ან უნდა შემცირებულიყო ხარჯები, ბიუჯეტის კორექტირება. თუმცა მთავრობამ თქვა, რომ მეორე კვარტლის შედეგებს დაელოდებოდა. ეხლა დღეს აღმოჩნდა, რომ ეს ძალიან სასწრაფოდ გასაკეთებელია ეს.
აბსოლუტურად სწორედ დასმული საკითხია. ძალიან ბევრი კამათი მძებჟელობა მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით, უნდა დავლოდებოდით თუ არა. არგუმენტები ორივე ასე ვთქვათ მძელობის თვალსაზრისით არსებობს და ორივეს აქვს გარკვეული გამათება. მე მაინც გონია რომ იმის გათვალისწინებით დავაკვირდეთ იმ საგადასახადო შემოსავლების ნაწილში ჩვენ მეტნაკლებად დალაგებული სიტუაცია გვაქვს და ამ თვალსაზრისით პრობლემები ნაკლებად არის. ამის გათვალისწინებით მე მაინც გონია რომ პოლიტიკურზე მეტად უფრო პრაგმატული, რაციონალური, ეკონომიკური გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო და მაინც უნდა დავლოდებოდით მეორე კვარტლის შედეგებს. იმიტომ რომ თუ საგადასახადო შემოსავლები და სხვა სახის შემოსავლები უზრუნველყოფს იმას, რომ მეტნაკლებად უმტკივნეულოდ გადავაგორო წლის მეორე ნახევარი საბიუჯეტო პროცესს გულისხმობ, მაშინ ბუნებრივია სხვა მასშტაბის და სხვა დონის კორექტირებაზე გვაქვს საუბარი. და მაინც გონია რომ იმისთვის, რომ წლის ბოლოს მეოთხე კვარტალში კიდევ ერთხელ დასაკორექტირებელი არ გაგვდომოდა, მე მგონია ორი კვარტლის შედეგები ასე ვთქვათ სრულიად საკმარისი პირობა იყო იმისთვის, რომ დავლოდებოდით, გაგვენახა საბოლოო სურათი და ამის შემდეგ გავუეკეთებინა კორექტირება. რაც შეეხება პროგნოზთან დაკავშირებით, პროგნოზი ბუნებრივია, როგორც IBRD-მა სავალუტო ფონდმა მსოფლიო ბანკმა დააკორექტირეს, თუმცა სავალუტო ფონდის გათქმა შეგახსენებთ, რომ ბოლო მისიის ჩამოსვლის შემდეგ გაკეთდებოდა საბოლოო შეფასება. აი ბოლო შეფასებას ველოდებით, ჯერ არ არის ცნობილი და აქედან გამომდინარე ვნახოთ უკვე კორექტირებული ვარიანტი როგორ იქნება. ეს რეკომენდაცია და ამიტომაც შეიძლება დაასრო მოვლენებს და გააკეთა განცხადება, ჩემი ვარაუდია, იმიტომ რომ სავალუტო ფონდის მისიამ დაასრულა ორი დღის წინ მუშაობა, მაგრამ ჯერ არის დასკვნა. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტისთვის ზედამხედველობის ფუნქციის ჩამორთმევა იგეგმება და დღეს ბანკირები ერთვებიან ამ პროცესში, ანუ ხელებში იღებენ მონაწილეობას. ეს იყო საკმაოდ არის უბრალოდ ხმაურიანი გადაწყვეტილება, შეფასდა როგორც პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამას არ უარყოფენ ინიციატივის ავტორები და არსებობს ისეთი არგუმენტი, რომ ეს არის შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამოსავალი. თქვენ იმყოფებით ბატონო, თქვენ ხართ უმცირესობაში, ვინც ემხრობა ამ იდეას, რომ უნდა მოხდეს ამ ფუნქციის ეროვნული ბანკიდან ამ ფუნქციის გამიჯნა. რატომ? ანუ თქვენი არგუმენტი რა არის? მე მაინც გონია რომ იმისთვის რომ ეროვნულმა ბანკმა სრულფასოვნად შეასრულოს თავისი ფუნქცია, ანუ ფასების კონტროლის ეფექტური მექანიზმის განხორციელება მონეტარული ინსტრუმენტებით, ამისთვის საჭიროა ფუნქციები გამიჯნული იქნას და ის გარკვეული საკითხები, რაც უკავშირდება საბანკო ზედამხედველობას, ფინანსურ ზედამხედველობას, გახდეთ ეგრეთ წოდებული პრუდენციული ზედამხედველობითი ორგანოს ფუნქცია. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვინმე ვინმეს ასწრებს რამე ფუნქციას. ეს დამოუკიდებლობის დაკარგვა არ არის ეროვნული ბანკის. ქვეყანაში არსებული ფულად საკრედიტო რეგულირების მექანიზმების ეფექტურობის გაზდაზე და იმისთვის რომ ეს ეფექტურობა გაიზარდოს, მე ვთვლი რომ საინტერესო მოდელი იქნება და პრაგმატული მოდელი იქნება ეროვნული ბანკიდან გამოტანილი იქნას ფინანსური ზედამხედველობის ფუნქცია. ისევე როგორც ძალიან ბევრ ქვეყანაშია და საუბარი იმაზე რომ ეს ჩამოშლის საბანკო სისტემას, მე უბრალოდ ზედმეტად უტრირებულად და გადაჭარბებულ მდგომარეობას მიმაჩნია. თუ შეიძლება რომ მოვის რა რეპლიკა გაქვს თქვენ? ბატონ ლეონთან მაქვს ეს კითხვა უბრალოდ, ანუ ეს ხო არ შექმნის რაღაც რისკს იმის თაობაზე რომ ეს ცალკე გამოყოფილი სტრუქტურა გარკვეულწილად რაღაც პოლიტიკური იარაღად იქცეს, ან უბრალოდ კონტროლი იყოს ძალიან რთული, იმიტომ რომ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა დღეს ვიცით რა დონეზეა, გარკვეულწილად დამოუკიდებელია, თუმცა ეს ახალი სტრუქტურის ცალკე გამოყოფა და კიდევ მის დამოუკიდებლობა ეზრუნვა, ანუ ხო არ არის რაღაც რისკი რომ შეიძლება ეს პოლიტიკური მიზნებისთვის იქნეს გამოყენებული? იცით, რისკები ბუნებაში ყოველთვის არსებობს და საუბარი იმაზე რომ რაიმე რისკი შეიძლება გამოყენებული იქნას გარკვეული მიზნებისთვის, ბუნებრივია ამაზე ყოველთვის. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს არსებული მოდელი უზრუნველყოფს იმას, რომ თუნდაც პოლიტიკური მიზნებისთვის არ იქნას გამოყენებული ის ინსტრუმენტები, რა ინსტრუმენტები დღეს ეროვნული ბანკის ხელშია. არა, ვერ ვიტყვით ამას, ხო? აქ საუბარია იმაზე, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი ეროვნული ბანკისა ბუნებრივია უნდა შენარჩუნდეს, მაგრამ საუბარია იმაზეც,
რომ იმ ახალი სტრუქტურის დამოუკიდებლობის ხარისხის გამჭვირვალობის ტრანსპარენტულობის დონე და ხარისხი უნდა იყოს შესაბამისად მაღალი. თავარი პრეტენზია ბანკირებს, ასევე ბიზნესმენებს აქვთ იმასთან დაკავშირებით იგივე პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომ ინიციატივა ისე გამოიტანეს სააშკაროზე, რომ არ ყოფილა ჩართული განხილვაში კანონპროექტის მომზადებაში მხარეები და ეხა იწყება ეს პროცესი. რატომ არ მოხდა თავიდანვე, თუმცა რუსეთს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებენ გაითვალისწინონ მოსაზრებები ამ სფეროში მომუშავე ადამიანების, სპეციალისტების? პარლამენტის შესაბამისმა კომიტეტმა მოახდინა ამ საკითხის ინიცირება. ამ პროცესში შემდგომ ეტაპზე უკვე ჩაერთო სამოქალაქო საზოგადოება ჩვენს, ჰქონდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის შეხვედრა, აღმასრულებელ ხელისუფლებაში შეხვედრები, ბანკირებმაც გამოთქვეს. შესაბამისად გარკვეული პასუხისგებლობა ამ ეტაპზე აიღო უკვე აღმასრულებელმა ხელისუფლებამ. დღეს ბანკირებთან დღეს არის ჩანიშნული შეხვედრა პარლამენტში, თუ არ ვცდები. ეს არის შეხვედრა ბანკირებთან და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან. ხდება ბიზნეს ომბუდსმენი. შესაბამისად ეს კომუნიკაცია დაიწყო. გასაგებია. და მე ყოველთვის ვამბობდი, რომ კომუნიკაცია ბიზნეს და საბანკო სექტორის გარეშე საბოლოო ჯამში წარმოუდგენელია, შეუძლებელია. ხო, ძალიან კარგია, რომ დაიწყო ეს კომუნიკაცია. მე ეჭვი არ მეპარება, რომ დღესაც და შემდგომ შეხვედრებში ბიზნესი, აღმასრულებელი ხელისუფლება და პარლამენტი მივა გარკვეულ კომპრომისულ ვარიანტამდე. პრინციპულად უნდა ვითხრათ, რომ ბიზნესი პრინციპულად წინააღმდეგი არ არის ამის გამოყოფის, თუ უზრუნველყოფილი იქნება დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხი, ტრანსპარენტულობის მაღალი ხარისხი და საფრთხეები არ დაემუქრება ბიზნესს და საბანკო სექტორს. აქედან გამომდინარე, მე მგონია ბიზნესის და ხელისუფლების კომუნიკაცია საბოლოო შედეგზე იქნება ორიენტირებული და ეს ნახავთაბა ძალიან საინტერესო იქნება ამ შეხვედრის დეტალები. მადლობა, საინტერესო ანალიზისთვის მადლობა. ლევან კალანდაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერს რეკლამის შემდეგ და უკვე რეკლამის შემდეგ თქვენ უკვე შეგიძლიათ ჩაერთოთ დიალოგ დასო შეკითხვა ამ თემების ირგვლივ დროებით. ეკონომიკსი რადიო იმედის ეთერში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერს უბრუნდებით. შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს რეფორმების ასოციაციის წარმომადგენელი ეკონომისტი ზვიად ხორგუაშვილი. ჩვენ საუბრობთ ბიუჯეტის კორექტირებაზე, ასევე თავარ ესეთ სკანდალურ კანონპროექტზე, შეიძლება ითქვას, რომელიც საბანკო ეროვნული ბანკისთვის ფუნქციების შემართმევას გულისხმობს. ბატონო ზვიად, თქვენ მოისმინეთ ბატონ ლევანის მოსაზრება, მას აქვს არგუმენტები, თუ რატომაც არ შეიძლება მსგავსი რამის, ანუ მსგავსი კანონპროექტის შემუშავება, მას აქვს არგუმენტები, რომ ეს არ შეიძლება დავშოთ იქცეს პოლიტიკურ იარაღად. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, ანუ თქვენ თვლით, რომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს დავშოთ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას შეზღუდავს? Ну, აქ გვაქვს ორი მიმართულება. პირველი, როგორ ეს ფორმა როგორ ხდება ამ კანონპროექტის მიღების და მეორე, რას მოიტანს ამ კანონის გატანა? Ну, ფორმა გასაგებია, რომ განხილვები დავიწყეთ. კი, ფორმა განხილვები დავიწყეთ, თუმცა ჯერჯერობით ხოლმე ბიზნესია ჩართული, აქ არ იყვნენ ჩართულები, ვთქვათ, კანონპროექტის ან თვითონ კანონპროექტის მომზადებაში არ იყვნენ ხო ჩართულები? არც საერთაშორისო ორგანიზაციები, არც ექსპერტები, არც ეროვნული ბანკი, რაც ყველაზე მთავარია. იმიტომ რომ ეს კანონპროექტი თვითონ ეროვნულ ბანკს ეხება და ასევე ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს ის, რომ ეს ამ კანონპროექტის მომზადება მოხდა ლარის კურსის გაუფასურების შემდეგ. ანუ სხვა დროს რომ მომხდარიყო, შეიძლება რაღაც ნაკლები კითხვები გაჩენილიყო მასთან დაკავშირებით. აი, ითქვა, რომ ესეც არის ერთ-ერთი გამოსავალი შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობა. შესაბამისად, ანუ პრობლემა, ანუ თვითონვე პასუხო მე, რომ ანუ ეს ეკონომიკური, ანუ პრობლემა არის ის, რომ კონკრეტულად გიორგი ხადაგიძე და ეროვნული ბანკი ხშირად გვესმის განცხადებები, რომ რაღაც არის აც გარიგებებში ან სხვა პოლიტიკური გუნდის წარმომადგენელი რაღაც შეთქმულების თეორიებს აქვს ადგილი, რაც ძალიან ცუდია როგორც თვითონ მთავრობისთვის, ისევე საბანკო სექტორისთვის. და მეორე, შედეგებს რაც შეეხება, ანუ არის ქვეყნები, სადაც არის გამოყოფილი ეს სტრუქტურა. ჩვენთანაც იყო 2008-ში თუ არ ვცდები და შემდეგ ბენდუკიცის იდეა იყო თავიდან. კი, გამოყოფა იყო იდეა და ჩემი აზრით ეს იდეა იმიტომ იყო, რომ ნელა მომხდარიყო ბიუროკრატიის გაუქმება და საერთოდ ამ რეგულაციების შეკვეცა, შესაბამისად უფრო მარტივი იქნებოდა ცალ-ცალკე გამოყოფილის გაუქმება. შემდეგ დაბრუნდა ისევ ერთიანად, როდესაც გიორგი ხადაგიძე დაინიშნა ეროვნული ბანკის პრეზიდენტად. რაც შეეხება ანუ ამ შემთხვევაში გამოყოფის პრობლემებს, ანუ რამოდენიმე პრობლემა, ერთი რომ
გიორგი ქადაგიძე გარკვეულწილად და მისი გუნდი საკმაოდ კარგად იცნობს საბანკო სფეროს, ძალიან დიდი ხანი აქვთ უკვე ამ სფეროში გამოცდილება და მუშაობენ ამ საქმეებზე და როდესაც თქვათ გამოეყო ეს სტრუქტურა, ისმის კითხვა რომ ვისიც უნდა დაკომპლექტდეს, ისმის კითხვა რომ ვინ იქნება გადაწყვეტილების მიღები და მოხდება თუ არა გარკვეული რაღაც რეგულაციების მომატება ბანკების მიმართ, იმიტომ იმის გათვალისწინებით რომ ოპერაციებში ხშირად არსებობს რომ პარლამენტი იქნება მშვიდკაციან შემადგენლობას აერჩევს პარლამენტი და პარლამენტი გათავისუფლებს. კი, მესმის, მაგრამ ნუ რამდენად შესაძლებელია მაინც ამ ყველაფერს ვენდოთ, ერთი და მეორე, რამდენად არ იქნება რაღაც გადაწყვეტილების მიღება იმ ადამიანებისგან, რომლებიც თქო კულისებს მიღმამართავენ რაღაც რაღაცებს. ანუ თქვენი მოსაზრება არის ის, რომ ამ რეფორმის განხორციელება შედეგს, რეალურ შედეგს არ მოიტანს. აა, ჩემი აზრით შეიძლება უფრო, ანუ ძალიან დიდი გასაგებია, რომ რისკი ყველაფერს აქვს, როგორც ბატონ ლევან აღნიშნა, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან პირიქით რისკი, ანუ ჩვენ უნდა ვეცადოთ რაღაც რისკების შემცირებას და არა გაზდას, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ძალიან იზრდება იმის რისკი, რომ რაღაც გარკვეულად პოლიტიკური ინსტრუმენტი იქნება მთავრობის ხელში. და დააზრებს საბანკო სექტორს პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს კონკრეტული სტრუქტურა ბანკებს უწესებს რაღაც რეგულაციებს, რომლებიც ჩემი აზრით ისედაც მკაცრია. და უნდა ქონდეს თუ არა მთავრობას ხელმისაწვდომობა ინფორმაციაზე ბანკების ტრანზაქციებთან დაკავშირებით, მე მგონი ხალხალაძის სკანდალურ განცხადებას, რომელიც მან თქვა რომ არა, უნდა ქონდეს თუ არა თქვა. ხო, არა, ჩემი აზრით არა, იმიტომ რომ ეს გარკვე, ანუ ეს არის ბიზნესისთვის კონფიდენციალური ინფორმაცია, შესაძლოა მთავრობისთვის წვდომა ნიშნავს რომ ეს დანაშაული არ არის ჩატენილი. ხო, იმ შემთხვევაში დანაშაულია თუ რაღაც კონკრეტული დამკვიდრებელი საბუთები არსებობს, ანუ ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა შეუძლია მიიღოს კონკრეტულ რაღაც სასამართლოს გამოძიებელმა სტრუქტურამ. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი რისკის წინაშე ვართ, რომ რაღაც აი ეს ყველაფერი ეს კონტაქტები მთავრობამ გამოიყენოს თავის სასარგებლოდ. მსმენელია ხაზზე, მოვისმინოთ მისი შეკითხვა და შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. სანამ გამარჯობა, სანამ კითხვას დავსვა, მე საყვედური მაქვს ამ თქვენ ვინც დამელაპარაკა კარგად იცით ჩემი მდგომარეობა და პირადად თქვენთანაც ფირმა, იმიტომ რომ ამდენ ხანს თქვენ თვითონაც იცით როგორი ავადმყოფიც ვარ და შეგნებულად მალოდინებთ ამდენ ხანს. ეს ყველაფერი მოხდა შეგნებულად. კითხვა ქალბატონო, თუ შეიძლება. რა კითხვა გაქვთ? ხა მე ზუსტად არ ვიცი, რამდენად პასუხს გამცემს თქვენი სტუმარი. მე ვარ ასეთი მძიმე ავადმყოფი, მუდმივი მკურნალობა მაქვს დანიშნული და ადგილობრივის მხრიდან და თუნდაც ზემდგომის მხრიდან ვარ ესე უყურადღებოდ. 600 ლარამდე მქონდა წამლების დასაფინანსებელი და ჯანდაცვის სამინისტრო მამიგდო მასხარად 89 ლარი დამიფინანსა მარტო ამ 600 ლარიდან. და ჯანდაცვის სამინისტროს კიდე წლის ბოლოს რჩება აუთვისებელი თანხები და ასეთი ავადმყოფი კიდე უწამლოდ მამყოფებენ. რამდენად სწორი ეს შეიძლება ესეთი რა. გასაგებია. და ერთა ერთმა ერთი წუთით ადრე იწევდით ხოლმე სტუმარს ასეთ საკითხებზე, სოციალურ საკითხებზე და ამჯერად და რატომ ხდება რომ ჩემი გადაცემის ფორმაცია ჟურნალისტების თავსარიდებს ასეთ რაღაცებს? არ ვარიდებს. დიდი მადლობა კითხვისთვის და იმისთვის რომ გვისმენთ. მე აქვე აუხსნე ამ ქალბატონს რომ სოციალური თემები ჩემი გადაცემის ასე ვთქვათ ფორმატი არ არის, მაგრამ მე პირდები ამ ქალბატონს რომ აუცილებლად ჩვენთან რადიოში აუცილებლად სოციალურ თემას დაეთმობა დიდი ყურადღება და შეუძლია ადევნოს ასე ვთქვათ მოусმინოს რადიოს, მაგრამ ამ ქალბატონის პრე ტენციაც არის დაუშვათ ლოგიკური, იქიდან გამომდინარე რომ მას შეიძლება სამინისტროები ხარჯების ათვისებას ვერ ახერხებენ ვიღაც ვიღაცებს, მაგალითად არ უფინანსებენ ამა თუ იმ ხარჯს. ეს ჯერ კიდე საკითხავია, ჯდება თუ არა ჯანდაცვის პროგრამაში, მაგრამ აი ამ კუთხით რომ დავსვათ კითხვა და ისევ დაუბრუნდეთ იმ თემას ბიუჯეტის. აქ უფრო დიდი პრობლემა, ანუ სხვა რაღაც არა ვთქო ბიუჯეტის საუცხოო და აქეთ მიმართონ თანხები, არამედ უფრო დიდი პრობლემა არის ის რომ საერთოდ ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა არის საკმაოდ არაეფექტური, არა მარტო საქართველოში, არამედ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის. რატომ ბატონო, ბევრი ადამიანი სიცოცხლე დაუშვათ გადაარჩინა. მაგას ვამბ ხო, ანუ ეს პროგრამა უნდა იყოს მიზანმიმართული იმათგან, ვისაც ჭირდება და არა ყველასთვის, ხო? მაგალითად არიან ძალიან ბევრი ადამიანი, მეც ვიცნობ, ანუ თუნდაც მაგალითად ჩემი მაგალითად, ხო, მე შემიძლია ჩემ თავს უპატრონო უფასო სახელმწიფო ჯანდაცვის გარეშე და ეს თანხები უნდა იყოს მიმართული იმათგან, ვისაც უჭირს. შესაბამისად თუ ასე მოხდება, უფრო ხარისხიანი ჯანდაცვაც მიეწოდებათ, უფრო მეტი თანხას. არა, იმას ვისაც აქვს კორპორატიული დაზღვა, მაგალითად მე არა ვარ ჩართული საყოველთაო დაზღვაში, იმიტომ რომ მაქვს კორპორატიული დაზღვა. ამ ტიპის ადამიანებს მაინც არა აქვთ ეს დაზღვა, აქვს საუბარი იმ ადამიანებზე. არა, აქვთ, ანუ
ძალიან ბევრ ადამიანს აქვს და იყენებს კიდევაც ამის ბევრი ის არის ფაქტი. ანუ ვისაც აქვს შესაძლებლობა ისიც იყენებს ამ. ანუ კი კი იყენ რატო არ გამოიყენებს ხა ძალიან ისეთი ლოგიკური ხომ თუ აძლევს ვიღაც რაღაცას აიღებს და გამოიყენებს. ანუ აქ პრობლემა არის ფუნდამენტური რომ უნდა იყოს მიმართული იმათვის ვისაც ჭირდება და შესაძლოა უფრო ეფექტიანიც იქნება, უფრო მეტიც დაიხარჯება ერთ ადამიანზე გაჭირებულზე და უფრო ხარისხიანი რაღაც სერვისიც მეწოდება და მეორე პრობლემა არის ის რომ აი წამლების პრობლემა არის, ან წამლების გაძვირება გამოიწვია დიდწილად იმან რომ მოხდა ისევ ამ ლარის კურსის გაუფასურება, არის ინფლაციური პროცესები და ნუ მე ვფიქრობ რომ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ამაში მთავრობის წვლილი მიიღეს. დაუბრუნდეთ ისა მივედით იქამდე სავალუტო კრიზისამდე. ანუ თავარ დამნაშავეს ეძებენ დღემდე როგორც მედიის წარმომადგენლები, ასევე ექსპერტები, ვინ არის დამნაშავე ეროვნული ვალუტის გაუფასურებაში. აქ ძალიან ბევრი ხსმენია საგარეო ფაქტორებზე. ძირითადად აქცენტი კეთდება სწორედ ამაზე, თუმცა არის შიდა ფაქტორებიც. თქვენ როგორ გონიათ, რამ გამოიწვია ის რაც ხდება დღეს, რამ 30-30% ეროვნული ვალუტის გაუფასურება? ხო, ანუ საგარეო ფაქტორი ცალსახად არის ის, რომ დოლარი გამყარდა ბევრ ვალუტასთან მიმართებაში 2015 წლამდე. ამ რა თქმა უნდა გამოიწვია ის, რომ ლარის კურსი გარკვეულწილად დოლართან მიმართებაში გაუფასურდა, თუმცა უკანასკნელ თვეებში ჩვენ ხედავთ, რომ დოლარი უფასურდება სხვა ვალუტებთან მიმართებაში, მაგრამ ლარი მაინც უფრო უფასურდება დოლართან მიმართებაში. ეს ერთი. მეორე ჩვენ ხედავთ პრობლემებს, თქვათ ეს იქნება. აი მაგალითად საგარეო ფაქტორი არის ცალსახად ის, რომ რუსეთიდან გადმორიცხვები ძალიან შემცირდა, ხო? საშინაო ფაქტორი არის ის, რომ მაგალითად ტურიზმის ზრდის პროცენტია ძალიან შემცირებული. თუმცა დღეს პრემიერმა თქვა, რომ აქ კუთხით მნიშვნელოვანი წისლო არის გაიზარდა. არა, ანუ ამ კუთხით არის ძალიან ცუდი შედეგი, იმიტომ რომ ადრე თუ საშუალოს დაიყო 57-58% ყოველწლიურად. შემდეგ განახევრდა, შემდეგ ჩამოვიდა 5%-ზე და ეხლა ეს 5% კიდევ უფრო შემცირდა ზრდის ტემპი. ანუ ამ ხრივ ძალიან ძალიან დაბალი ზრდის ტემპი გვაქვს და ეს არანაირად არ შეიძლება დავაბრალოთ იმას, რომ გაჯერება ხდება რა. ანუ ეხლა სეზონი იწყება ზაფხულის და იმედია რომ ამ კუთხით იქნება რაღაც. ხო, მეც დიდი იმედი მაქვს რომ ამ კუთხით იქნება, ამიტომ პირიქით უნდა მთავრობა მიეშველოს იმით, რომ კონკრეტული რეგულაციები გააუქმოს. ხო, ნუ აი უარყოფით სავაჭრო ბალანს აბალანსებს ტურიზმი, ინვესტიციები და გადმორიცხვები. აი ამ სამ ფაქტორს რომ მივყვეთ ტურიზმზე, თქვით რომ შემცირებულია, ინვესტიციებს რაც შეეხება. ხო, ინვესტიციებს რაც შეეხება, ჩვენ 2014 წელს გვაქვს 1,200,000,000 დაახლოებით, რაც საკმაოდ მაღალი რიცხვია 2008 წლის შემდეგ ამ ხელ რიცხვი არ ქონია, თუმცა ანუ ეს ხშირად აჩენს რაღაც კითხვის ნიშნებს, რომ სად არის ეს ინვესტიცია, რა არის ეს ინვესტიცია, ან რატო არ ჩანს და რატო არ ხნის არანაირი გავლენა. ანუ ხალხზე დაწერილი შეიძლება ითქვას. ხო, შეიძლება იყოს ეს, რომ ხალხ ხალხ დაწერილი ამის ეჭვები არის. სტატისტიკური მონაცემებს არ ვენდობით? ანუ კითხვის ნიშნებს აჩენს, თუმცა ეს მკაცრად რომ არ ვენდობით, მე ვფიქრობ არასწორია ამის თქმა, თუმცა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანს აჩენს ის, რომ ამ ხელა ინვესტიციამ რატო რაღაც შედეგები არ მოიტანა, ხო? და ეროვნული ბანკი დროულად ერევა თუ არა სავალუტო ბაზარზე მიმდინარე პროცესებში, გულისხმობ ინტერვენციებს, რაზეც არის ხშირად საუბარი, რომ ის არიყენებს დაუშვათ იმ ბერკეტებს, რაც მას გააჩნია. ეს არის ძალიან მცდარი მიდგომა, რომ ეროვნულ ბანკს ბანკისგან ნიშვერან ხელებს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ცურავი განაკვეთი, გაცვლითი კურსის, ეს ნიშნავს, რომ მოთხოვნა მიწოდებით გება ვალუტის კურსი, რომ ხონდეს ფიქსირებული გასაგებია ეროვნული ბანკის პირდაპირ მოვალეობა იქნებოდა, რომ აკონტროლოს გაცვლითი კურსი. ანუ ეროვნულ ბანკს არ ეხება და ეროვნულ ბანკმა ჩემი აზრით რაღაც ნაბიჯები გადადგა, რაც ჩემი აზრით ეს არ უნდა გადაედგა, 650 მილიონ დოლარზე მეტი რეზერვი დახარჯა, ხო? ანუ უმოქმედობაში შეუძლებელია მის დანაშაულება, თუმცა საკითხი ასეა, რომ მისი ფუნქცია არ არის საერთოდ ვალუტის კურსი. ხო, მაგრამ 3.5%-ია წელს მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი და 5%-ია მიზნობრივი ინფლაცია. აი, ხო, ეს არ არის უკვე მიახლოება იმ მაჩვენებელზე, დავუშვათ რა დროსაც უკვე ეროვნული ბანკი აქტიურად უნდა ჩაერთოს. არა, ინფლაციის კონტროლი კიდე სხვა, ხო, ეს არის ფასების სტაბილურობაზე მიმართული, მე ვფიქრობ ეს მიზა, ანუ ფიქსირებული ინფლაციის ნებრო, აი ეს უნდა ქონდეს რაღაც 5%, რატო უნდა ქონდეს საერთოდ 5%? არა, ეს არის განსაზღვრული, ნუ ეს ბანკის მიერ. კი, რაც მაგას უნდა ეს მცდარი მიდგომა და რა შეიძლება ეს დღემდე 3%-იანი ინფლაციის ეს ჯერჯერობით ეხა წლიური, წლის ბოლომდე რა თქმა უნდა ეს კიდევ აიწევს და გაიზრდება. ეს ინფლაცია თავისთავად ერთ-ერთი მომენტი და კარგია ეს ქვეყნის ეკონომიკის ეს ინფლაცია. არა, ინფლაცია აზრალებს ყველას. არა, მე არ გულისხმობ ძალიან დიდ მაჩვენებლებს. დევალვაცია როგორც ვიცი, უფრო სწორად დეფლაცია უფრო ცუდია ეკონომიკისთვის, ვიდრე დაუშვათ ინფლაცია. ხო, არა, მე ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ინფლაცია რა არის? ნა ინფლაცია არის თქვენ ფასების და იგივე
ფული ტყიდულობთ უფრო ნაკლებს, ხო, რატო შეიძლება ეს იყოს კარგი, მე არ მისმის თითოეულ მოქალაქეს პირიქით. და ინფლაცია აწევა პირველში დაჭიროებულ ადამიანებს, რატო, ხო? იმიტომ რომ მათ აქვს ფიქსირებული ხელფასი ან პენსია მაგალითად, ხო? როდესაც ინფლაცია, პენსია იგივე აქვს და იზრდება თქო რაღაც კონკრეტულ პროდუქტებზე ფასი, ან პირო აწამლებზე მაგალითად, ეხა ხო პირველ რიგში გაიზარდა, ანუ პირველ რიგში აწევა დაჭიროებულ ადამიანებს. ინფლაცია გეწყვეტვისთვის არის კარგი, ინფლაცია კარგია იმ ადამიანისთვის, ვისაც ეს ჭარბი ფული, რომელიც არაფერი არ ამყარებს, ან ფულს ჩაუვარდება ხელში და გამოიყენებს თავის სასარგებლოდ. იმის კარგია, თუმცა საერთო ჯამში ქვეყნისთვის ეს არანაირად არ არის კარგი, არც თითოეული მოქალაქისთვის. ანუ ეს 5% არის თუ არა და უშო საგანგაშო 3.5%-ია დღეს. არა, საგანგაშოს ვერ ვიტყვი, უბრალოდ დაგეგმილი რატოა 5% ეს არის კითხვა, ანუ რატო უნდა ქონდეს ინფლაცია, ხო? მაგალითად, რო ავიღოთ ესეთი ქვეყნები, სადაც ძალიან სტაბილური ფინანსური სისტემაა, ძალიან ესეთი მონეტარული გარემო არის ძალიან კარგი, ჰონკონგი შეგვიძლია ამ დავასახელოთ, სინგაპური, ტაივანი და ასე შემდეგ, ინფლაცია მერყეობს მინუს 0.5% და 0.5%-ის ფარგლებში. ანუ ინფლაცია, როდესაც არ გაქვს, ეს არის ძალიან კარგი შედეგი. ამ გასაგებია ფულის მიწოდება რაღაცე კონკურსი და შეშველება, მაგრამ საერთო ჯამში ინფლაცია ვერ იქნება თითოეული მოქალაქისთვის ეს კარგი მომენტი. გასაგებია, ჩვენ გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მე თქვენი პროგნოზი მაინტერესებს. სავალუტო ბაზარზე რა მოხდება თქვენიას? ძალიან რთულია მესმის, მაგრამ პარალელურად ახლა ბოლო პერიოდში გაიზარდა ნავთობის ფასი, საერთაშორისო ბიჟებზე არ გაზრდილა, მაგრამ ჩვენთან საწვავის ფასი გაიზარდა, ანუ დაბალანსება რო ხდებოდა დავუშვათ სავალუტო ბაზარზე, ეს უკვე აღარა გვაქვს. რა შეიძლება ველოდოთ? კიდე უფრო გაუფასურდებელი არის თუ პირიქით გამყარდება სეზონური ფაქტორები? ნუ აქამდე პროგნოზი იყო, რომ აი ტურისტული სეზონი რახან იწყება, არის გამყარება დაიწყოვო და ტენდენცია ქედავდით, რომ ეს კორექტირებას თუ დაემატება. შემდეგ ინფლაციის ტემპი, ის უკაცრო გაუფასურების ტემპი დოლართან მიმართებაში, ან გაუფასურება ისე გაუფასურდა ლარი დოლართან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ეს მოკლევადიან თვალსაზრისით თულია რაღაცეების თქმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას კონკრეტულად ამ შემთხვევაში დღეების მანძილზე, მაგრამ საერთო ჯამში მე ვფიქრობ, რომ ტურისტული სეზონი მიეხმარება გარკვეულწილად იმას, რომ ლარი სტაბილურობისკენ წავიდეს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია 0.9% იყო. აი ამასაც შევეხები ძალიან მოკლედ, ანუ უცებ დავამთავრებ ამ ლარის კურსთან დაკავშირებით, ანუ თავრა უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები და ეს ქმედითი ნაბიჯები არის ის, რომ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვიდეს, უფრო მეტი ტურისტი შემოვიდეს და ეს არის ლიბერალიზაცია როგორც საგაცხადო სისტემის, ისე რეგულაციების და ამ შემდეგ. რაც შეეხება ეკონომიკურ დას, ეს 0.9% როდესაც საუბრობთ, აი ესეც ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს აჩენს, იმიტომ რომ იმპორტი შეგვიმცირდა თითქმის 20%-ით, ხო? ანუ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ რაც გამდიდრდით და მოხმარება შეამცირეთ. ეს რამს ხო არის ზავთ? აი ეხა მაგალითად თქვენი ხელფასი რომ გაიზარდოს. თქვენ უფრო ნაკლე პროდუქტი იყიდით? ხო, ან იმპორტი. არა, ნაკლები შეიძლება ვიყიდო, მაგრამ ძვირად ღირებული. კი ბატონო, ხო, უფრო ხარისხიანი იყიდოთ, ხო? ჩვენ შემთხვევაში რა გვაქვს, რომ მეხუთედით შევამცირეთ იმპორტი, ანუ იმპორტი ძალიან დიდი წილია მთლიანი მოხმარების და ეკონომიკურ დას გვიჩვენებს. ანუ ეკონომიკურ დას 0.9% ჩემი ეს არ არის და გვაქვს პირიქით ეკონომიკური ვარდნა. შესაბამისად, აი ამ ხრივა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ რეცესია გვაქვს? გინდა თქვა? 0.9% უკვე რეცესია, მინდა გითხრათ, და საქართველოსთვის 3%-ით რეცესია, იმიტომ რომ ჩვენთვის 3% ნიშნავს სოფლიო იზრდება 3.5%-ით საშუალო. მაგრამ რეგიონებში როგორც ამბობენ, იგივე საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები, ყველაზე ისეთი ეკონომიკა ჩვენთან არის შედარებით. კი, მე მის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები არიან ისინი, ვინც ჭიდრო თანამშრომლობენ ყველასთან, შესაძლოა ისინი მათ ხშირად უწევთ იყონ კორექტულები და რაღაც კაცრ განცხადებებზე არ გადავიდნენ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ შედეგებს მოიტანს საერთო ჯამში, ანუ ამათ არ შეუძლიათ გააკრიტიკონ მთავრობა, რომ ეს მთავრობა ძალიან ცუდად იქცევა და თითი გაეშურონ მათკენ, ხო? შესაძლოა მათი პასუხი ყოველთვის არის ის, რომ მათ იცავენ რაღაც საზღვრებს და დიპლომატიის ფარგლებში არიან. ანუ ჩვენ ყოველთვის ქონდა რეგიონში პრობლემები, გამოწვევები და მთავრობა იმისთვის არის, რომ რაღაც ნაბიჯებით უნდა შეხვდეს, ხო? მაგალითად 2008 წელს ჩვენ გადავიტანეთ ომი და ფინანსური კრიზისი. და ხო, მაგრამ მაშინ დიდი დახმარება წამოვიდა ჩვენთან და ამან ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ზრდას მოაგვარა. დიდი დახმარება წამოვიდა ნაბიჯ-ნაბიჯ შემდეგ უკვე. მაგრამ მე აი კონკრეტულ მომენტში გეუბნებით, აი 2008 წელს მაგალითად ლარის კურსი ავიდა ხოლმე 1.7-მდე. და შემდეგ ისევ დაიწია. მაშინ სხვა რეალობა იყო, დავშვათ, საგარეო ფაქტორებიდან გამომდინარე და იგივე იყო გრანტები. ხო, ეს გრანტები მეერე წამოვიდა და წამოვიდა ნელ-ნელა, ხო? ეს გრანტები გასაგებია რაღაცებს მიეხმარა, მაგრამ ანუ საერთოდ აი მოდი ეს მაგალითს მოგიყვანთ, რომ არის ეს თეორია, რომ მარშალის გეგმა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ამერიკამ გამოუყო ევროპის ქვეყნებს, ვისაც ყველაზე მეტი გამოუყო, იმათ ეკონომიკა ყველაზე მეტად, ყველაზე ნაკლებად გაიზარდა. ანუ ეს გრანტები არ არის საუცხრებლო ეკონომიკას ეხმარება, ამის თქმა ცალსახად ესე არის, ამის თქმა არის არასწორი, იმიტომ რომ ხო, მაგის თქმა მინდა, სესხი მით უმეტეს, სესხი კიდევ უფრო ცუდია, ხო? მაკროეკონომიკური მდგომარეობის
ევროპისთვის, იმიტომ რომ იზრდება ქვეყნის ვალი, რაც მის სტაბილურობას ყოველ შემთხვევაში მაშინ ესეთი განცხადებები კეთდებოდა, რომ მე მახსოვს ის პერიოდი, რომ ამან გარკვეულწილად გადაარჩინა საქართველოს ეკონომიკა, რომ დიდი დოლარი შემოვიდა ქვეყანაში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო ანალიზისთვის. ეკონომისტის ვიათ ხორგულაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში,